მინიონები დაბრუნდნენ საქართველოს კინოთეატრებში. გუშინ ახალი ანიმაციის პრემიერა გაიმართა. პატარა ყვითელი არსებები, რომლებიც დედამიწაზე უხსოვარი დროიდან ცხოვრობენ, ყველაზე საძაგელ მბრძანებელს ემსახურებიან. ამჯერად სიუჟეტი ვითარდება მანამდე, სანამ მინიონები გუშ გაიცნობდნენ. მე ამბოხე, მინიონების ახალი თავგადასავალი უკვე საქართველოს კინოთეატრებში. Minions. Have you ever wondered where they came from? They've been on this planet far longer than we. ძალიან სახალისო იყო, მეგობრებმა ძალიან ვიხარისეთ. ძალიან მომეწონა, ძალიან სასაცილო იყო. მომეწონა და ძალიან სასაცილო იყო. Ай, просто гадасанай мультфильм.